თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები სტაჟირებაში განსაკუთრებულ სამინისტროს არქივში გაევლიან. ახალგაზრდები არქივის მუშაობის სპეციფიკას უკეთ გაეცნობიან და იქ გასულ მასალებს შეისწავლიან. პრაქტიკა სტუდენტები მათ მიერ არჩეული პროფილის მიხედვით გაევლიან. დღეს თავისუფალ უნივერსიტეტსა და უწყება შორის მემორანდუმი გაფორმდა. ჩვენ ვაპირებთ გამოფორმოთ სხვადასხვა ბევრ უნივერსიტეტებთან, რომ სხვადასხვა უნივერსიტეტებს მიეცეთ საშუალება ჩვენ არქივებში მუშაობით. ვფიქრობ, რომ ეს სტუდენტები, როცა ჩაერთვებიან, უფრო მეტი ენერგიით შეუდგებიან საქმეს, შეიძლება ახალი დოკუმენტები ნახოთ ჩვენ არქივში და სხვა საჭირო კრიტერიუმები იქნება იქიდან გამომდინარე, თუ რომელ საგანში და რა პროექტისთვის იქნება ეს გამოყენებული. ზოგადად ეს უნიკალური შესაძლებლობაა და ძალიან საინტერესო გამოყენება შეიძლება ხდეს ჩვენ სტუდენტების ხელში. მოხარული ვარ ან თავისუფალ უნივერსიტეტის სტუდენტებს მოგესალმებით. შანსი რომ გაგოცნა საქართველოს ისტორიის ანუ ის დამალული ფაქტები რომელიც აქამდე უცნობი იყო.